Ocean Beaches. Oh, you hear what, Jack? Როცა შენიხდი ნახატები ან ვარდისფერ საცოლს, ციური სხეულები არ ეგირდებიან. Tak, krásný dobrý večer. Já vás opět vítám na měsíci autorského čtení. Dnes máme gruzínského hosta Zaza Koškadze. Je to autor s nádechem Kerouaka a Bukovského, jak o něm píše Richard Gwin. Vlastním jménem Levan Čerstvadze vystudoval na Tbilském institutu tradičního a současného umění gruzínskou lidovou hudbu. Poté se udal spolu s dalšími mladými umělci směrem takovým, že založil uskupení Síť alternativní poezie a potom skupinu Růžový autobus. Jeho povídky vyšly v antologii 15 nejlepších gruzínských povídek, která vychází každoročně. Je zakladatelem festivalu Insomnia, je to první událost v Gruzii věnovaná literárnímu žánru sci-fi, fantasy a hororu. V roce 2015 vystoupil na World Science Fiction Convention v USA a v roce 2016 vyšla formou e-knihy povídková sbírka Zombie, která měla ráda literaturu. A v jeho poezii najdeme verbalizovaná intimní a erotická témata, jak už jste mohli vidět v úryvku, který následoval předtím. Tak, nyní poprosím, shall we start? Děkuji za pozvání a děkuji tady za to krásné místo, moc se mi to líbí. Როცა შენიხდი ნახატები ან ვარდისფერ საცოლს, ცხიური სხეულები არ ეგირდებიან და მე გავყურებ კაშკაშა ფალოსებს ცაზე ჩაი ბანჯრიდან. Როცა შენიხდი ნახატები ან ვარდისფერ საცოლს, მე ვაშტერდები შენ სახლახან ჩაბანილ საშოს და ჩემი კანის ყოველი უჯრედი არ ეგირდება. Როცა შენიხდი ნახატები ან ვარდისფერ საცოლს, ჩემს ოთახში ყველა ნივთი არ ეგირდება და ერთმანეთისგან ვეღარ ვარჩევ უთოს და თმისფერს. Როცა შენიხდი ნახატები ან ვარდისფერ საცოლს, შენი ქუჩის ყოველი გამვლელი ადგილზე შეშდება და არ ეგირდება და ეს ქალაქი ემსგავსება დაპაუზებულ მიზანსცენას პორნოფილმისთვის. Როცა შენიხდი ნახატები ან ვარდისფერ საცოლს, ლამაზად ჩაცმული ტელეწამყვანები არ ეგირდებიან და ჩვენს ქალაქში ვრცელდება პანიკური შიში და იწყება მასობრივი თვითმკვლელობები. Როცა შენიხდი ნახატები ან ვარდისფერ საცოლს, მხოლოდ ამოუცნობი მფრინავი ობიექტები მასტურბირებულ ღრუბლებს მიიღმა, ხოლო ნასა იღებს სუსტ სიგნალს მეზობელი გალაქტიკიდან და სწავლობს მას და არ ეგირდება. Როცა შენიხდი ნახატები ან ვარდისფერ საცოლს, მხოლოდ იმიტომ, რომ ასე მარტო ხარ და ასე მოხვედ და შენ ჯერ კიდევ არ იცი მთავარი. Როცა შენიხდი ნახატები ან ვარდისფერ საცოლს, სხვადან ერჩენის დედაც მოხვედ. Because in Georgian, I just there's a different titles, so it's my fault. It's okay. Maybe we'll see mass. Is he home to carry police? The last man who is on the
მთელის დრო ის წუთების ანამის ტკნავდა და ოხრავდა. მე მაშინოდა რომ მოკვდებოდა გული შეტევდით და დამიჭერდნენ და გამასამართლებდნენ არა გაძრახ ყველობისთვის. მისი ოფლიანი და კმაყოფილი სახე, მისი ქამარი, წითელი გამონაპარითა ტრაგზე. გზა ჩემი იდან ოთახის კარამდე. მე მივეცი ამ საზეზლობას და ვიდირე როგორც ყოველთვის. მეორე დღეს მან დამირე გადამკითხა. კოფე გინდა? არ მცავია, უპასუხე მე. Და გადავფრუნდი ფანჯრის მხარეს და კიდევ ერთხელ ავადირდი. Და ვიხსენებდი მხარები ბიჭის სახერხთან რომელმაც პირველად მაჩუკა ყვავილი და გაიქცა. ისე რომ ჩემთან ერთხელაც არ მოუხედავს. In Georgian, the name is Oh My God. How I missed these titles, I don't know, but I missed it when I sent. Oh, Myrtle. Metzuchel, Jim of the Cals from a set accent, maybe come down. The Romelu Taras, there was some part of you. Romelu Chandler Gamomit Dom, the Chams of Procia, the Adit. I was Jim of the Telehamed, also a blood. Miss Postgrim of the Egos, the Anus. Oh, Myrtle. Utharim was. Როგორ უნდა გადაურჩეს უსასრულოდ გაწევრილ ღამეებს კაცისა და სითბოს გარეშე. ყვავილივით დამჭგარი სხეული სამარე, შიში სამარე. ის ისეთი სეოდიანია მას შემდეგ, რაც აღარავინ უთვალთვალებს ბანაობისას. სარკესთან მჯდარი ლექსებივით იზოპირებს და იმეორებს თავის სხეულის მოყვანილობას და კერდებს და ყველაფერს, რაც მისგან შეაგორჩა დღემდე. შეხედა მის ხელუხლებელ მარგალიტებს, რომლებიც უკვე ძველებურად აღარ ბრწყინავენ. ოღმერთო. Ότι μην ζλάβει να μην σ' αραπέρι έβλεπε και πάνω. Σε τζολογείς του εσχεκάνει. Ραμάρτη ο Ιακ Τζούλτες. Είσαι μη χωμάμι στις άλλοι να σχεκάνει. Ότι να μη ατόβε τα Τζούλτες. Ότι και ουράτ ήκνε βατρέμδε ατέσοβιτ μάτιν σκάουσι. Ραμλέπιτ τάβες ο πλατσέκητς Ιακ Τζούλτες. Და წერო ამ სიძულვილზე. მათ ქმნიან გარეუბნებში, ნაქირავებერთა დახიანებში, იაფასიან სასტუმროებში, საზოგადოებრივ ტუალეტებში. მათ ქმნიან ჭკვიანი არამზადები. და ამ საზეცხლო ქმნილებებს სჯერათ, რომ არსებობს ბედის წერა და სიკეთე. სჯერათ, რომ არსებობს სამოთხეს კი არსებობს უკეთესი ადამიანებისთვის. ისინი დგანან სიგარეტის ჯიხურებთან და ტაქსებთან, თონის პურით და ჩარტებით ხალში თითქოს სადღაც მიეჩქარია. ისინი გაურბიან მზის შუქს, როგორც მშიშარა მომპირები და შებინდებისა სამოდიან სარიელის ოროებიდან და ეძებენ ვინმეს ვის ხელებში წაგმესდებიან. სისხლ ჩაქცევა მთელ სხეულზე და თმები მთელ სხეულზე და უსახკარობის სუნი მთელ სხეულზე და შიში მთელ სხეულზე და რამდენიმე ჩამქრალი სიგარეტი მათ ზოძუებზე და მათ სჯერად, რომ არსებობს ღმერთი, რომელიც ყველაფერს ხედავს. ისინი ამისთვის არიან შექმნილნი. I often write about sex workers because it was a very difficult topic in Georgia to write about. They had a hard adventure because after the revolution they were kicked off those places they were standing, and I had to write an article about it, and that's why I get interested in this topic. Často píšu o prostituci a o prostitutech, protože je to žádné téma v Gruzii a bylo to žádné téma, protože po revoluci vlastně ti lidé byli vykopnuti z míst, kde předtím pracovali a musel jsem o tom napsat článek, takže proto teď vznikají tyhle básně a ta následující se toho právě taky týká. The next poem is about my... It's about I had a girlfriend in a different city and we broke up and I thought it was the most like the worst poem ever in the world because it was a kind of diss. So that's takže tamto předtím básně byla o tom a teď následující básně se týká mého dívky, mojí bývalé a rozchodu s ní z jiného města a psal jsem o tom a proto se to jmenuje nejhorší básně, protože si myslím, že to je asi takové téma, které si zasluhuje tenhle název.
მანქანა ის პირას გაჩერდა. Შენ გადმოყავი შიშველი ფეხები და შოფული გვერდითა მინიდან და ქვედა თუ ჩილბილებს შორის მოიქცი. Მან გითხრა, რომ შენი ფისოსველია და ძალიან ლამაზი. Მან გითხრა, რომ სპერმა თხევადი შიზოფრენია, რომელიც უნდა დაიბულო ფეხებს შორის. Მან გითხრა, რომ ამ ტკივილებს უნდა გაუძლო. Შენ პიროდე. Me dijiste de otros alcoholes y mozos de los chicos, pero que ayer de damos un poco más de chicos, si se tuvo un dar a los actos. No. Ჩვენ ყველაფერი მოგფასდა. Კიბეებიდან, გორდებით, შეშლილებებით და ქვემოთ ამ გადაწვეთილ საფეხურებთან. Გვეგულება ჩვენი სხეულები სხვადასხვა ხარისხის მოდეხილობით. Გვეგულება ჩვენი სხეულები ხერხემალში გადადეხილი და დაჟეჟილი. Გვეგულება ჩვენი სხეულები დაშლილი თოჯინებებით მიჯნმობრივი. ისე მოგფასდა ეს ყველაფერი, რომ გორდებით ამ მარმარილოს კიბეებზე და უსმენ საკუთარი ზურების ხმაურს და გონია, რომ საკუთარი შავი ნიშები უკვე გვიცდია კიბეებზე. Და წამებიღებ აშორებს მათგან 5-ოდე, 4-ოდე, 3-ოდე მოდეხილობა. ჩვენ ვირჩევთ ტკივილს ყველიანი ჩიფსების ნაცვლად. ჩვენ ვირჩევთ ტკივილს, რომ დავივიწყოთ თავაზიანი პოლიციელი. ჩვენ გვინდა მყარდეს სადარბაზოში ორი თვის მკვდარი ვერთხელი. ჩვენ ყველაფერი მოგვბეს და საკუთარი თავების ჩათვლით და ვგორდებით ამ უკანასკნელ კიბეებზე, რომლებსაც ვხედავთ და გონია, რომ მოხვდებით CNN-ის დღის ნიუსებში. Თუმცა ვერავინ ამოგვიცნობს და აღარც გვინდა ამოგვიცნონ ისე მოგვბეს და ეს ყველაფერი. Ჩვენ ვართ გოზები კიბეებზე და ეს არის უკანასკნელი, რაც შეგვიძლია ვიყოთ. მას შემდეგ, რაც მომნახე ორი დღის გვამინახევრად გახსნილი, წითელი გვამური ლაქებით მთელ სხეულზე. Და მას შემდეგ, რაც დავესწარი მის გაბადას, თუ ბალზამირებას. Მას შემდეგ, რაც ვნახე, როგორ მოზდის მას პირიდან და ცხვიდან ოპეროს ითხე და როგორ ნაცრისფერდება, როგორ ხდიან ტანსაც მოცხოვრითაც მოკვდა და აცმევენ ახალს. მე მწევარ ამ საზღვარალოგინში და უკრავდები. Მას შემდეგ, რაც ერთხალათიანებს უკანია კიმის სასწრაფოდ დახმარებიდან, პირველად დიდატოლიერების შემდეგ მოდის ჩემთან და ამბობს, ის ძალიან თვალი იყო იმისთვის, რომ გვერდია ცოლა და ამადებს პაუზის შემდეგ. ის საკუთარ ნარწყვებში დაიხრჩა. Მხოლოდ იმიტომ, რომ გულაღმა უყვარდა ძილი, მან ვერ შეძლო საკუთარი თავი დაეცრა და დაიხრჩა. მას შემდეგ, რაც ის დაამარხეთ და დავლიეთ მის სახაზე და ვჭამეთ მის გამო და ვიტირეთ და უსმინეთ დედამისის გოდებას, მე მწევარ ამ საზღვარ საწოლში და უკრავდები, როგორც განავარი მიწის ქვეშ გადასასვლელში. Მას შემდეგ, რაც დავბრუნდით სახლებში და გამოვხდით მობილურში და დავლიეთ თეთრი ტაბლეტები და გავხედეთ გამართულ ტელევიზორებს და ჩაუსხედით ფატო ალბომებს, მას შემდეგ, რაც გავწიეთ დასაძინებლად და ვერ დავიძინეთ და მე პირველად მქონდა ჰალუცინაცია და ვიგრძენი, როგორ იწყება სიცივე ფეხებიდან და ამოდის ხელამდე და შევშინდი და მეგონა ხვდებოდი. Მას შემდეგ მე ვწევარ ამ საზღვარ საწოლში და ვკლავდები, როგორც განავალი მიწის ქვეშ გადასასვლელში, რომელსაც ყველა თვალს არიდებს და ბუზები ბუზებივით ხოვიან. Მას შემდეგ, რაც ჰქონდა ორიოდე გულის შეტევა და ყველას ეგონა, რომ ამას უკვე ვერ გადავიდნენ და დედაჩემმა წამიყვანა კარდიოლოგთან და სადაც მითხრეს, რომ მაქვს პროლაფსი და მწვავე მიოკარდიტი და მარცხენა პარკუჭის გასქელება თუ რაღაც მსგავსი და ასევე მითხრეს, რომ ჩემი შიშები და გულის შეტევები ფსიქოსომატურია და დედაჩემმა წამიყვანა ფსიქოლოგთან, რომელიც სკოლაში ასწავლიდა, სადაც დედაჩემი დამლაგებლად მუშაობდა და ის მეჩხუბა, რადგან დედაჩემი ყოველდღე ცრემლებოდა. იმრებოდა მასთან ჩემს გამო. მას შემდეგ, რაც მე დავბრუნდი სახლში და ჩავწექი ამ საზღვარ საწოლში, მე წევარ ამ საზღვარ საწოლში და უკრავდები, როგორც განავალი მიწის ქვეშ გადასასვლელში, რომელსაც ყველა თვალს არიდებს და ბუზები ბუზებივით ეხროვიან. Და მე შევწვიდე ფიქრი, ოცნება, ჭამა, ბანაობა და კითხვა. მას შემდეგ, რაც გულის შეტევები გამეხშირდა და ვიგრძენი შიში, რომელიც ცხოვრობ და ჩემს მუცელში, როგორც ცოცხალი არსება, და მოხდნიდა შიგნიდან თვეების განმავლობაში და დამცვეს ატარაქსინზე, ქსანაქსზე, გადაბალახეს წვეთებზე და უამრავ ტაბლეტზე და მცენარეულ დამამშვიდებლებზე, რომელსაც საშინელი სუნი და გემო ჰქონდათ. Და ჩემი შიშები იზრდებოდნენ და იზრდებოდნენ და ჩემი ტკივილები
Namaste, Gratzma. Ise dausus tiro muko sabins gadaxdita tsvigelebodi da koshin tsvisqebi da uqe saukono iqo gasoli rats araperi damelia da araperi momentia da mas shemdegrats uqe megobreb megovarma mitsoda ipokondriki radgan gautavobo tsvigelze laparakobdi da uqebodi chem saqopo khelobze da demonobze romlebis makitkhobne gamqamobdi da mitsurebodne satsolshi da qals shemichedne no khelav khelebs da maghchobne da is tsavide da agaratsros musvo chemta yotsevar ამ სასის გასაძლოში და უყურავდები როგორც განავალი მიწის ქვეშ გადასასვლელში რომელსაც ყველა თვალს არიდებს და ბუზები მიდახოვიან და მას შეუწყვეტე ფიქრი ოცნება ჭამა ბანაობა კითხვა და მე ჩვენება რომ სამყაროს ჭუჭულიდან რომ თვალთვალებ და არაფერთვებით მას და არაფერი მოგვს საერთო მასთან მას შემდეგ რაც მე გაუცხოვდი ამ ყველაფერთან და უკვე აღარც კი ვანძრევდი რადგან თავი მხოლოდ არაკნები და ვირთხები მქონდა საუზე და არა მხოლოდ თავი, არამედ მთელი სხეული სავსე მქონდა მღვნელები და თესხვერი საშიშო წერებით. და დავამდგავსემ მიტოვებულ სარდებს, სადაც ბავშვობაში ყველაზე მეტად მეშინოდა ჩასვლა. და ადამიანები საბოლოოდ გაქრნენ ჩემი ცხოვრებიდან და მხოლოდ საკუთარი საწოლის ჭრაჭუნი მესმოდა და მეცნობოდა და ეს საწოლი გახდა სამშობლო და ეს ჭრაჭუნი გახდა ჰემი, რომელსაც ხმოილით უყვებოდი და თითქმის დამავიწყდა ლაპარაკი მხოლოდ ცქერა შემეზო ჩემს შიგნისა და ცხოვრობენ შიშები და წერები და მღვნელები და დემონები მე წელვარავ სასის გასაძლოში და უყურავდები როგორც განავალი მიწის ქვეშ გადასასვლელში რომელსაც ყველა თვალს არიდებს და ბუზები მიდახოვიან და შეუწყვეტე ეკოცნება ფიქრი ჭამა ბანაობა კითხვა და მე ჩვენება რომ სამყაროს ჭუჭყიდანიდან თვალთვალებ და არაფრითვებოდნი მას და არაფერი მოგვს საერთო მასთან და რაც ყველაზე სასაცილოა ჩემთან დუმდებიან ადამიანები თეთრი ხალათებით და უცნაური გეისებით ხელში და ამბობენ დამშვიდდი ეს უბრალოდ ნეუროზი მეტი არაფერი მაგეთა ნეუროზი და მე ვხდები რომ ისინი მარტოა და საერთოდ არავინ იცის მართლა არსებობენ თუ არა ისინი და რაც ყველაზე მთავარია მე აღარ მესმის რომ უნდა ჩემს ჯიგნით ატვირის თვალ და მიმეორებს ერთი და იგივე სიტყვებს ეს ჯერ კიდევ დასაწყისია და ეს ხმა ჩემს ჯიგნიდან აბსოლუტურად მართალია The question is, how broad or how wide is the science fiction scene in Georgia involving readers and also writers, and if it has some kind of specific features? Or that's a good question, but it's a big topic. Okay, if we talk about the readers, they exist, but they mostly read the foreign writers because we don't have many of Georgian ones because we have only one fantasy writer, a woman, very good, and that's all. So that's why I started in 2013. I just invited this Georgian festival in Samia, which is oriented to find the new authors who the people who are willing to write in this genre, science fiction and horror, because it's a pity when you have that great mythology and legends, so strong ones in your country, and it's not somehow warped, and it's not appearing in the modern writers' works. So, as it happens in the most of the countries. So I wanted to provoke those people, just poke to do the thing they wanted to do. So it's now it's for the fourth year we are doing this festival, and we have three collections of insomnia, and it's containing horror and fantasy and science fiction. Absolutely.
to je dobrá otázka, ale je to velmi obšírné téma. Takže čtenáři tady samozřejmě existují pro science fiction, ale většinou čtou zahraniční autory. A protože hlavně, protože máme jednu autorku fantasy, je to žena, a taky z toho jako vlastně vznikl ten nápad vytvořit ten festival Insomnia, který vlastně má podpořit všechny ty lidi, kteří se to zajímají nebo by chtěli podobné věci psát, protože si myslím, že je škoda, když máme tak bohatou mytologii a legendy, že nevznikají taková díla a tyhle věci, takže jsem vlastně chtěl popíchnout ty lidi k tomu, aby takhle psali. A teď už se vlastně jedná o čtvrtý rok, kdy tenhle festival pořádáme a vznikly už nějaké tři vlastně díly té insomnie, které obsahují horror, fantasy a science fiction. So the scene is creating now these days, actually. Takže ta scéna vzniká teprve teď. I remember that one guy wrote a science fiction, typical science fiction book, it was 2 months ago. So that's two authors we have. Takže pamatuju si, že nějak asi 2 měsíce zpátky jeden pán napsal science fiction věc, která vlastně, takže teď vlastně jsme na čísle 2 autorů. The writers? Yeah. So we have a Soviet past and everything which is different, which was different, was accepted as something bad. So we, okay, Georgian literature was not very diverse, like not many different genres. Good writers were shot in the Stalin's period, bad ones were just saying good things about the Soviet system. Now after the system fall, some people changed, and besides saying good things about Soviet Union, they're saying good things about the neo-fascist patriotic thoughts. So nothing has changed, so old ones remain the same. And the main problem was the genre literature was not accepted as literature in Georgia, and it comes from the Georgian Soviet. I think so, maybe I'm wrong, but I think it's a big deal of Soviet past we have, because we did not like that much. But actually it's not a good thing, because in fantasy and science fiction you can have a very deep message also without any problem. Tak máme sovětskou minulost, takže to znamená, že všechno, co bylo jiné, tak bylo potlačováno a bylo bráno jako špatné. Takže z takových autorů nebylo a ti dobří vlastně byli tak nějak utlačováni. A když byli ti špatní, tak ti říkali jenom dobré věci o Sovětském svazu. Takže takhle to vlastně bylo. A pardon. When you said that they were saying only good things about, takže vlastně po té revoluci se nic moc nezměnilo a kromě toho teda, že lidé říkají pořád dobré věci teda o tom Sovětském svazu, tak vznikají ještě nějaké neofašistické myšlenky, takže je to vlastně to stejné, ale nic se nezměnilo v podstatě. Já bych se ještě vrátil na chvilku k té poezii, která byla velmi naléhavá, proto se mě líbila. Jak je to v Gruzii vlastně s přijímáním vulgarismu v poezii? The question is, I would like to go back to the poetry, which was very alarming, and I want to ask how vulgarisms are taken in Georgia in the writing and in poetry. Okay. Georgian audience is really sensitive. You can just listen. They get angry about everything. But including my, and not only my writings, my friends' writings who are already here, they get so angry very much
Georgian language is accepted as something sacral, I would say, something very untouchable. And when you do something new with language and with you know, the words and wordings of your poetry or prose, they really go crazy because they feel insulted, like you just, it's painful for them. So some people, well, everyone reacts, but some people react very hardly, like they are menacing people, just, even Shamgi was a sacrifice of some actions about it, like his books were burned. That's a very funny story. I tell this story everywhere I go. It was Shamgi wrote the new version of the interpretation of a very old Georgian holy poem, and the church provoked the people to destroy these books. Like, they went to the shops and bought all the print and burned it in the street. So in a day he became a best-selling author, but nobody had that book at home. But he was the best-selling one in the rankings. So that's, they are helping. If you want to, you know, get some attention, they really help you with that. No, takže krzničky už jsou velmi citlivé. Nemůžete dát v textu jen tak něco, teď jsou šokovaní. Gruzínský jazyk je brán jako něco posvátného, takže když se snažíte dělat nějaké nové věci, tak jsou, cítí se šokovaní a vlastně se cítí oni uražení, jako byste ublížili jim, když děláte něco nového se slovy, jste stavbou slov. A celkově vlastně nemyslím tím jenom ty moje básně, které tady zazněly, ale jiné texty. Například takový Páta Shamgia, jak byl obětován. Tuhle historku mám moc rád, vykládám ji všude. Páta Shamgia napsal satirickou verzi posvátné jakoby takového eposu našeho gruzínského, a který jako církev vyprovokovala lidi k tomu, aby ty knihy kupovali a pálili je. Takže oni chodili do těch knihkupectví, koupili všechny ty knihy a pak je spálili. Takže tím se vlastně Páta stal nejlepším, nejvíce prodávaným autorem tímhle způsobem. Takže vlastně sice nikdo tu knihu doma neměl, ale velmi mu pomohl. Takže když Gruzinci jako opravdu chtějí, tak vám pomohou. As I guess, it's very difficult in Czech and in Poland. I was yesterday in Poland to believe that what happens in Georgia about books and writings. I see that because, and that's why I started thinking how it is starting in Georgia that people get that much angry about writings, and I come to conclusion about that it's starting in the school, maybe, because all the poets you're learning in the school are writing only about how beautiful is Georgian mountains. Everything you read in poetic form, it's just how brilliant is Georgian mountain and Georgian something and Georgian something and Georgian something. So they can't just break that frame, and they can't understand anything else because it's an educational system problem that they work. Grew up that way, so that's why they come out in the street and say it's something against Georgian nation or something, our identity. Věřím tomu, že pro vás tady v Česku nebo také i v Polsku, jak jsem zaznamenal, je těžké věřit tomu, co se děje v Gruzii, že jsou takové reakce, a snažil jsem se na to přijít proč a došel jsem k takovému závěru svému vlastnímu, že to nejspíš začíná už ve škole, kdy se vlastně učíme nějaké ty autory a čteme básně, které jsou hlavně o tom, jak je Gruzie krásná, jak máme krásné hory, jak je tam všechno nádherné, a nesetkáváme se s ničím novým, takže vždycky, když potom vyjdete z té školy a narazíte na něco takového, tak jste úplně šokovaní a pak vznikají tyhle reakce. But actually I don't find my poems vulgar.
Ale abych pravdu řekl, tak mi moje básně nepřijde voda. Because it's about the one particular world, description of their living type, the bottom of Georgian society. And it's about women, and women are most, you know, disgraced people in Georgia. We have a fancy last period, it's more than 60 people, women are dead by their husbands or lovers. Every week one woman dies by her, you know, partner. And we are living in a crazy period now. It's you know, maybe because of we have times of changing or something, or I think maybe it's women are developing much faster and just finding themselves in society, and men can't accept it. I don't know, but this is a crazy period. That's why I published this book, 2012. Yeah, and the time is going. It's getting more and more actual, like more interesting to the society, because it's all the same problems, not only the words, which are just curse. Myslím si, protože nejsou vulgární, protože píšu o jisté specifické vrstvě lidí, o skupině, o té spodině té gruzínské společnosti, kde vlastně většinou ženy jsou nějak zhazovány tou společností. Máme tam vlastně v Gruzii velmi vysoké procento zabití žen jejich partnerem. Každý týden zemře nějaká žena rukou svého partnera. A je to nejspíše tím, že ty ženy se rychle vyvíjejí v nové době, hledají si tady to nové místo a ti muži nejsou schopni se tomu přizpůsobit nebo nějak se s tím zžít. Takže si myslím, že proto tohle vzniká. Napsal jsem tu knihu v roce 2012 a je to už teď pár let a zdá se mi, že to téma je stále více a více aktuální. Jenom teda, že s tím souhlasím, že mě vůbec nepřišly ty básně vulgární, že naopak se mi zdály svým způsobem krásné, protože přesné. Ale mě šlo spíš o vulgarizmy, jak se na to dívá kritická. He said that he also agrees with you and he does not find your poem vulgar because he thinks that they are beautiful and they are accurate to the topic, and yeah, he was only interested by the reaction of people to the poem. Yes. Now, last period, with the younger generation are going much vulgar, as I see, because they are, I'm not criticizing them, but they are very young, and they other guys are starting writing like about that they have sex with their girlfriends, so it's a very famous topic sometimes in young. We have that kind of, and it's irritating for people like this, for example, and yes, it's very annoying for them, for the sake of the ones. Přijde mi, že vlastně teď ta nová generace mladší je více a více vulgární, nekritizuje, ale všímám si toho, že to tam je, že spousta nových mladých autorů píše například o tom, jak mají sex se svými přítelkyněmi a objeví se tam ty vulgarizmy více a více. The question is that the most significant and the biggest topics in Georgian literature, even the old ones and the new ones, like the, what's the significant topic? The biggest Georgian literature, the book, is a tiger and a knight in a tiger skin. Yeah. Okay, it's a 12th century. Yes. And we accept this as the sign of the renaissance of Georgian literature, because it's mid centuries, and it was the Georgia was much tolerant country than any European or Asian maybe country. So this book, the biggest topic is in this book, it's
about being brave and having, like, being a good person and having friends and just overcome all the obstacles for your friend. It's about the, I would say, yes. Okay, the 20th century comes with the biggest topic is also the changings from the Tsarism to socialist, when the feudal system was falling, and some people who were owning all the lands and everything, they had the slaves, and so the biggest, one of the greatest Georgian writers is David Kuliashvili, which is just writes about how to say that people, the owners of the slaves, their time is already passed, but they can't confess it to themselves, and they are pretending that they are still important and they are still on, but that actually they are very poor already, and they are pretending to each other to show each other that they are not poor. So it's about the mentality. You can't go along with a new era, new ages, new times. So that was the biggest topic also. Takže největším dílem je historicky vlastně epos Muž v tygří kůži, který je z 12. století. Je to takové období vlastně renesance gruzínské literatury, kdy Gruzie byla v té době nejvíce asi tolerantní, jedna z nejvíce tolerantních zemí vůbec v celé Evropě. A ten epos se zabývá tématem odvahy, přátelství, toho, jak se člověk dokáže obětovat za své přátele. No a ve 20. století je to téma přechodu vlastně z carského režimu vlastně na ten sovětský. Je to o ztrátě vlastně těch nějakých feudálních hodnot. Je to o tom, že ti různí pánové, kteří měli ty svoje pozemky, tak oni teď přicházeli, a o tom, jak se nedokázali srovnat vlastně s tou novou dobou, že se na to dokázali přizpůsobit, že předstírali před sebou a hlavně před ostatními, že jsou pořád v pořádku, že jsou bohatí, a dokazovali to sobě i ostatním a dokázali se smířit s tou novou dobou, takže to jsou asi ty největší témata. But between these periods, there was several good Georgian poets also, but mostly the educational system was in hands of church, so all the texts were writing was not, it was mostly on chants or something, or hymns or something like that, not the fiction, not the prose. All the writing was related with church things and stuff. Ale většinou se to týkalo, bylo to pod vlastně hlavičkou nebo pod kontrolou církve, takže většinou se to týkalo nějakých těch církevních témat a podobných věcí. And the last time it's okay, we had four wars, so we had a lot of topics to tell about. So last time we write about wars and post-Soviet, like we had a civil war, and 90s in Georgia, it was absolutely crazy. It's very difficult to explain what kind of system was working there. But the stories from 90s, it does not have a limit. Every day you hear new and new stories from 90s of Georgia. You just can just documentary write it, and it's a story. So 90s is very famous topic now. No a teď máme vlastně témata, která se týkají války. Měli jsme občanskou válku a pak vlastně také se týkají 90. let. 90. leta byla šílená. Nedokáže vysvětlit, jaký systém tam fungoval, a je tam vlastně asi nejvíce témat z těch 90. let. Každý den se objevují nějaké nová témata, nové příběhy z 90. let. Nejde to ani nějak dokumentovat dohromady. What are your topics that you're going to you want to write about in the future now? Okay, I go with more prose
council because there were happening very important things to me that I can't skip in my writing yet. Physically impossible because my mother is from Ossetia, like Ossetian. It's a ethnic which which home we had kind of war, but actually we had with Russia, but like it was called like Georgian Ossetian, but it's true, it's not true. So my father's nation and my mother's nation had something conflict. So it's a bit topical. So my mother was alone woman. My father was in a prison because of he was a tram driver and he killed by tram he killed a woman, and he had in a prison. And my mother was living with me and my sister alone. And I remember the period how he was tortured because of the tram Georgians menacing her. Just you have to fuck off this country and you don't deserve to live here because of. You know, you're not ethnically Georgian, and so on and so on. I can't forget this. My next book will be about this. It will be a novel. And the biggest thing about it is that the first president of Georgia was the biggest chauvinist ever. Who was provoking these processes against ethnic not Georgians. So, and I see last time he's becoming a hero for the society because he was screaming that foolish things that Georgians are better than anyone. So I want to write about this because it's a very, very actual topic now, and I don't want to miss this situation to say my word about it. And my experience is just very good answer to that. Takže v současné době se více věnuji proze než poezii spíše. A také bych si chtěl věnovat tématu 90. let, protože 90. léta pro mě jsou nezapomenutelná. Vlastně i fyzicky nemůžu tohle téma jen tak přejít. V té době vlastně byl v Gruzii konflikt mezi jiným etnikem, které vlastně v té Gruzii už žilo, a mezi Gruzinci. Vlastně byly to zapletení Rusové. A moje matka tedy byla toho jiného etnika a můj otec byl Gruzinec, takže mezi sebou vlastně měli sami jakoby konflikt. A moje matka kvůli toho hodně trpěla. Můj otec byl ve vězení, protože byl řidič tramvaje a přejel ženu. Takže moje matka byla samoživitelka a v té době ji vlastně Gruzinci celkově napadali. Říkají, že má odejít z té země, protože tady nepatří, protože je jiného etnika. A to nemůžu zapomenout, nemůžu na to zapomenout, jak se tohle dělo a jak vlastně prezident, který v té době byl první gruzínský prezident, toto všechno podporoval. Byl to velký šovinista, který říkal, že Gruzinci jsou lepší než ostatní národy a nyní je brán jako nějaký hrdina. Takže tohle téma nemůžu pominout. Yeah, in the beginning I said that you have created some groups, artistic, the Pink Elephant and no, the Pink Bus. Yeah, Pink, sorry, Pink Bus, and the first one was... Alternative. Yes, and yeah, the question is whether they are still active or was like... Okay, it's not still active, but I started my writing just because I met my beautiful friends, and the Pink Bus was the five poets communication together and writing and reading together, and I think it was just a great project. And the whole sense in this was that we were reading poems in the buses, just the ordinary buses. And but it seems like it's nothing, but it worked so great on the people. Like they were very tired and going back
home from their jobs, and some guys are just reading some poetry, and not the ordinary poetry, but something new. It was something like, you know, something very important, I think, and it became very famous too fast. And we published that book, and the project was just closed because we started writing. All of us are writing now. Actually, the first one, alternative poetry, was also the Baad Hashem. We also the member of that. It was the Pink Bus people and others also, and we were just reading poetry outside in the street, and it was like a good childhood of our artistic life. Takže vlastně ten spolek vznikl, protože jsem potkala své krásné přátelé autory, pět autorů, se kterými jsme vlastně psali básně, a pak jsme je četli v autobusech, v normálních jako linkách, které jezdili, tak jsme tam seděli a četli jsme tam své básně. Ono to zní jenom jako takové nic, ale myslím si, že to bylo zajímavé, protože když jedou lidé z práce, jsou unavení a najednou tam sedí někdo, protože básně, které jsou navíc nové a jiné, tak si myslím, že je to důležité a že to má nějaký význam. No a vlastně jsme velmi rychle začali být slavní, tak jsme vydali svoji vlastně knihu, ten sborník. No a potom už jsme nevydali společně nic, protože každý z nás teď už píše sám, všichni jsme autoři a vlastně první z nich, kdo tu byl, Páta Šamugia, tak byl také členem toho růžového autobusu. So main thing, I think, the main thing there was that all the time people go to the poetry themselves, and it was a situation when poetry came to them themselves. Myslím si, že je to taková ta situace, kdy vlastně lidé nepřišli za poezí, ale poezí přišla za nimi sama. Thank you very much.